მოგესალმებით და პოლის სამყაროში თვიანი პაუზის შემდეგ დავბრუნდი ისევ. ალბათ იკითხავთ თუ სად ვიყავი დაკარგული. Ჩემი კარგობა ერთი ძალიან მარტივი მიზეზის გამო კომპიუტერულ კურსებს გავდიოდი 3 თვის განმავლობაში თან მუშაობდი და ამიტომ უბრალოდ არ მქონდა იმდენი დრო რომ თან მესწავლა, თან მემუშავა, თან ვიდეოები ჩამეწერა, ამ ყველაფერს ერთმანეთთან შეთავსება ცოტა რთული გახდა. ამიტომაც მქონდა პაუზა. ახლა კი დავბრუნდი ისევ, მაგრამ თქვენ მე მგონი მიჩვეული ხართ ჩემგან პაუზას. მაგრამ წასვლას არ ვაპირებ ნამდვილად არსად. ახლა გადავდეთ კარგ თემაზე. ჩემო კარგებო, დღეს მე არ შემოგთავაზებთ ვიდეო რეცეპტს ტრადიციულად, არამედ მინდა რომ თქვენთან ერთად დავალაგო ჩემი სამზარეულოს ორი უჯრა, რომელსაც ეს ძალიან ესაჭიროება და ასევე მე მესაჭიროება და ჩემთან ერთად მინდა რომ განახოთ ასევე თუ როგორ უკეთებ მე ამ ყველაფერს ორგანიზებას, თუ როგორ ვახარისხებ და როგორ ვინახავ სუნელებს, განსაკუთრებით სუნელებს და მშრალ პროდუქტებს. მე მაქვს რამოდენიმე იდეა, რომელსაც უკვე საკმაოდ დიდი ხანია ვატარებ. და რატომაც არ მოხერხდა აქამდე რომ ეს იდეა მე სისრულეში მომეყვანა. როგორც უკვე მოგეხსენებათ, არ არსებობს ალბათ ოჯახი, სადაც აინახება სუნელები. ცოტა თუ დიდი რაოდენობით. რადგან მე სამზარეულოში ვინახავ საკმაოდ ბევრი დასახელების სუნელს, საკმაოდ დიდი რაოდენობის, მაგრამ არ არის ეს ისე დახარისხებული, როგორც უნდა იყოს. ჯეროს რომ გამოვაღებ და გადავხედავ, უნდა ვიცოდე ზუსტად რომელი სუნელი სადდევს, რა ადგილი უკავია და ეს რა თქმა უნდა ჩემთვის დროის დანაზოგიც არის, რადგანაც არ მიწევს ამ ყველაფრის ძებნა და ამასთანავე ვინარჩუნებთ სისუფთავეს და ვინარჩუნებთ წესრიგს. მე ახლა გავანთავისუფლებ ძალიან უჯრას, ამოვალაგებ, გავასუფთავებ, შემდეგ ეს სუნელები ჩვენ გადავდანოთ კონტეინერებში. დავაწეროთ ზემოდან სახელები და ვნახოთ საბოლოოდ რა სახეს მიიღებს. მოკლედ მე ძალიან პოზიტიურად ვარ განწყობილი და მგონია რომ რაღაც გამოვა, რაღაც ის, რაც ჩაფიქრებული მაქვს. დავიწყოთ. აი ჩემო კარგებო, როგორც უკვე ხედავთ, ესეთი ამბები ხდება ჩემს უჯრაში. აქ არის ასევე გაუხსნელი სუნელები, როგორც ხედავთ. ზოგი არის ჯერ კიდევ პარკში დატოვებული და ჩვენ ახლა ამ ყველაფერს მოვაწესრიგებთ, გავუკეთებთ ორგანიზებას, Do you recall when we were young, running from all things at once? Without thinking twice, and I knew it would catch up and that we would be. მე ამჯერად არჩევანი შევაჩერე აი ასეთ კონტეინერზე, რომელიც არის გამჭვირვალე, ჰერმეტულად ასევე კარგად იხურება და არ მექნება საშიშროება იმისა, რომ შიგნით პატარა ბინადრები დაიბუდებენ. როგორც უკვე ხედავთ, ჩემო კარგებო, მე შევიძინე კონტეინერები სხვადასხვა ზომის არის პატარები, რომელშიც სუნელებს მოვათავსებთ. აქ არის დიდები, სადაც მოვათავსებთ ფქვილს, შაქარს, ბურღულელს, ჭადის ფქვილს, სიმინდის ფქვილს, ღერღელს, შვრიას და ასე შემდეგ, ნუ რაც დიდი რაოდენობით გვჭირდება. დანარჩენებს კი შევხედავ, რას მოვათავსებ. ეს არის 2 ლიტრის ტევადობის, ეს არის 3 ლიტრის ტევადობის, ხოლო ესენი კი არის 500 გრამიანები. კი, 9 ლიტრიანები. ახლა მოდით ჩვენ გავრეცხოთ ეს ყველაფერი, უბრალოდ მე ახლა გავრეცხავ ამას. შემდეგ გავამშალებ და შეგვიძლია უკვე მოვათავსოთ ჩვენი პროდუქტები შეგნით.
ყოველდღიური ხმარებისთვის მინდა რომ გამოვიყენო ეს ქილა, რომელსაც ესე ჩვეულებრივად ეხდება და ეხსნება თავსახური, არის 250 გრამიანი, 250 მილilitrიანი. Აი ამ ქილებს კი უბრალოდ კონტეინერებს კი გამოვიყენებ სარეზერვოდ. კიდევ რა მინდა გითხრათ, ჩემო კარგო, არ არის აუცილებელი რომ ძალიან დაიხარჯოთ და დიდი თანხები გადაიხადოთ, მაგალითად, ესეთ კონტეინერების შეძენაში. შეგიძლიათ ძალიან მარტივად ესეთი შუშის ქილები, რომელთაც ძალიან ჯანსაღია, შეგროვოთ რამოდენიმე ქილა, რომელიც იქნება უმჯობესია, რა თქმა უნდა, ერთნაირი რომ იყოს ყველაფერი, იმიტომ რომ თვალი ჭამს და თვალის სოს რო იყვან, ყველა ერთნაირი რომ იყოს და იმაში მოათავსოთ და შემდეგ დააწეროთ სახელი თუ რა არის და რომ ასევე როდის გაზდის დაახლოებით ვადა რომ იცოდეთ. იქნება ეს სუნელი, თუ იქნება ეს ჩვეულებრივი მშრალი პროდუქტი მაგალითად. მე ასევე რო არ დამავიწყდეს რა პროდუქტია, იმ წუთასვე ამოვბეჭდავ ამ მანქანაზე, რაც მაქვს. ამოსაბეჭდი რა არის აპარატი. და იმ წუთასვე დავაწერ რომ არ დამოვიწყდეს, მოკლედ, იმიტომ რომ სხვადასხვანაირ პროდუქტებია, სხვადასხვანაირ სუნელებია, ბევრნაირია და ამიტომ შესაძლებელი რომ დამოვიწყდეს. ახლა ეს არის შაშკლავი, რომელსაც გადავიტან ჩემო კარგო. დავაფარება ასე მჭიდროდ, თან დავაწერ სახელს, იმიტომ რომ არ დამოვიწყდეს, უბრალოდ ბევრი ერთნაირია და დავაწერ, რა თქმა უნდა, ლათინურად, რომ ყველასთვის გასაგები და გარკვეული იყოს, იმიტომ რომ ჩემს გარდა აქ ოჯახის სხვა წევრები შემოდიან ხოლმე. ახლა დავწეროთ უბრალოდ და ისე დავაკრათ ზედ. აი ასე. right. და ასე გავაგრძელებ დანარჩენებსაც. ეს კი არის დაღერღილი წიწაკა, რომელიც არის უბრალოდ ბულგარული წიწაკა, ფაბრიკას რომ ეძახიან ხოლმე, მაგრამ არის მწარე. შემდეგი კი არის ქინძის მარცვალი. ასე პარკში ალბათ რამდენს აქვს კიდე რომელსაც სახელი არ აწერია და საერთოდ აღარ იცი რა არის შიგნით. ხშირად მინახია ეს. აქაც მაგალითად სულ სხვა მწვანილის კონტეინერია ჩასაყრელი და შემიძლია ახლა გამოვიცნო უბრალოდ პიტნა. დაფული პიტნა. შევიძინე, აწერია სოდაზეთ. მაგრამ არის რაღაც ყავისფერი შიგნით ჩაყრილი, აშკარად მჭირდებოდა და დღეს აღარ ვიცი რა არის. კონტეინერები გავრეცხეთ ჩემო კარგო, როგორც უკვე ნახეთ, ახლა კი მე შაქარს, ფქვილს, სიმინდის ახამებას და ასე შემდეგ გადავიტან უკვე კონტეინერებში. ნახოთ, როდემდე გვშენახო ის ვადა, შაქარს პრინციპში არ ჭირდება არანაირი ვადა, იმიტომ რომ დიდი ხნით, როგორც მარილი თითქმის, ესე დიდი ხნით ინახება. ფქვილს აქვს ვადა, ამიტომ ფქვილის ვადა უნდა გადავიტანოთ ზედ.
ეხლა კი გადავიდა ფქვილს და ნახოთ კიდევ მე ხო ორი შეკრული ფქვილი მომტანდა თუ კი სადმე მაქვს კიდე ფქვილი იმასაც ნახავ. ჩვენთან აქ იყიდება სხვადასხვა ხარისხის ფქვილი, არა უმაღლესი ხარისხი და დაბალი ხარისხი, ანუ ფქვილი არის სხვადასხვა ნომრებით და სხვადასხვა ხარისხის მიხედვით. სტანდარტული არის 405 და იმ შემთხვევაში თუ კი თქვენი ფქვილიც არის ნომრებით, მიაწერეთ აუცილებლად ნომერიც რომ იწოდოთ, იმიტომ რომ ყველა ნომერი არის რეცეპტისთვის განსაზღვრული მაგალითად. მე აქ მაქვს შემოკარგება სიმინდის ფქვილი, რომელიც ასე გეტყვით გერმანიაში ნაყიდი. ამას აქვს 23 წლამდე ზუსტად 1 წელი აქვს ზრდა და ჩემო საუკეთესო მეგობარმა მომცა, იმიტომ რომ საქართველოში მივდიოდა, მაგრამ მეც ბევრი სუნელები ჩამომევახა, იმიტომ რომ ჩემი ოჯახი მოდის საქართველოდან. აი, ასე გადავიწყოთ. ხა ეს არის 1 კილოგრამი სიმინდის ფქვილი. აი, ნახეთ, მით უცხოეთში ცხოვრობთ, მოკლედ აქაც ჩვეულებრივად შეგიძლიათ შეძინოთ სიმინდის ფქვილი, მაგრამ ონლაინ მაღაზიებში. ეს ზუსტად სად არის ნაყიდი, ვერ გეტყვით. ავხსნათ ახალი ჩაი. ეს გიყვართ კიდე ჩაი. ისე მწვანე ჩაის დიდად მოყვარული არ ვარ, თუმცა რომ მითხრათ. მაგრამ სულ გვაქვს სახში, იმიტომ რომ მეუღლესავს მე უფრო შავი ჩაის და არომატული ჩაის მოყვარული ვარ. სიმინდის ახამებელი არის ჩემი სამზარეულოს განუყოფელი ნაწილი. ამის გარეშე ძალიან ბევრი რომ არ კეთდება, ამიტომ ჩაუშვათ შიგნით. თან ამებს არ უყრი ჯერჯერობით, იმიტომ რომ დამჭირდება რომ თან ამოვბჭდო ზუსტად რა არის. ესე დავაწერს ყველას და შემდეგ ისევ შემოგიერთებით, ჩავალაგოთ უკვე უჯრებში. მინდათ რომ დააკვირდეთ ყველაფერს ის რაც არ მჭირდება ყოველდღიურად. დევს დაბლა, შედარებით უფრო დაბლა, ხოლო იმას რომელსაც ვიყენებ რო ხშირად, მაგალითად შვრიას ძალიან ხშირად ვიყენებ, ყოველდღიურად ჩემი შვილები ყოველდღიურად მეთმევენ, ამიტომ მინდას აი აქვე. მაგალითად სიმინდის ფქვილი ისე ხშირად არ მჭირდება, არც ეს ბრინჯი, ხოლო სიმინდის ახამებელი და აი ეს ფქვილი კი ძალიან ხშირად მჭირდება, ამიტომ წინდევს ჩემთან. რომ აი როგორც კი გამოვაღებ უჯრას, იმ წუთასვე მქონდეს ახლოს. არ ვიცი რამდენად კარგად ჩანს, ფერების მიხედვით არის დავალეგებული და რატომ არის კარგი, როდესაც გამჭირვალეა. აი ნახეთ, ასეთი გამჭირვალეა და კარგად ჰერმეტულად არის დაფარებული. ჯერ იმიტომ რომ ვხედავთ მაგალითად რამდენი პროდუქტი გვაქვს თუ არა საერთოდ. ძალიან ხშირად ვყიდულობთ ისეთ პროდუქტებს, რომელიც უკვე სახში გვაქვს. და ეს იმის მბრალია, როგორც ახლა ჩემთან მანამდე იყო, რომ უბრალოდ არ ვიცით რა რაოდენობის პროდუქტი გვაქვს უკვე სახში. მაგალითად კურკუმა. მე ალბათ გურჯერ უკვე ნაყიდი მაქვს, მიუხედავად იმისა, რომ კიდე მთელი შეკვრა მიდევს სახში. კი შემოკარგებო, მინდა გითხრათ, რომ ეს არის ყოველდღიური სახმარი. ეს არის რეზერვი, როგორც გვქოს არეზერვო, ხოლო ეს კი არის ყოველდღიური სახმარი. ნახეთ. მე აქ ასევე ზემოდანაც დავაწერე სახელი,
გვერდნას დავაწერე, მართალი არ არის აუცილებელი ამდენი, მაგრამ მაინც აი ასევე აქ. აი შეხედეთ. ამას ყოველდღურად გამოვიყენებ, ხოლო ეს როცა დამთავრდება, შემდეგ რაც არის დავლა კონტეინერები, იქიდან შემდეგ გადმოვიტან აი აქ. მოგარგებო, როგორც უკვე ნახეთ, ესე მარტივად და სწრაფად და ეფექტურად დავალაგეთ სამზარეულოს უჯრების, რომ მე მგონი რომ პრაქტიკული, კარგი და მოწესრიგებული უჯრები გამოვიდა, ესე რომ გულს ნამდვილად უხარია. თუ კი გაინტერესებთ ესეთი ვიდეოები, შეგიძლიათ რა თქმა უნდა კომენტარებში დატოვოთ შეტყობინება. მე თითქმის ყველა თარო ეხლა თუ კარადა მაქვს დასალაგებელი, მაქვს ძალიან ბევრი პროდუქტი ასევე შესანახი, ნახევარზე მეტი ისე დარჩა და შემიძლია რომ თქვენთან ერთად რა თქმა უნდა ეს გავაკეთოთ. თქვენც მომაწოდეთ იდეები, მეც მოგაწოდებთ იდეებს და ესე ერთმანეთი გავავხნევოთ და სტიმული მივცეთ იმისათვის, რომ გქონდეს რაც შეიძლება ლამაზი და კომფორტული სამზარეულო. მიუხედავად რომ ჩემი ძალიან პატარა სამზარეულო, მიუხედავად რომ ვერაფერს ვერ ვატებ შეგნით, მაინც ვცდილობ რომ ჩემთვის იყოს მოსახერხებელი და იყოს რა თქმა უნდა ჩემ სურვილებზე მორგებული. ასე რომ შემოგარგებო, ახლა მე დაგემშვიდობებით და გთხოვთ მხოლოდ რომ დალაიქეთ ვიდეო და გამოიწეროთ არხი, რომ არ გამოდავოთ ახალი ვიდეო რეცეპტები დროებით.